Atastroas Ercels, Rusetis Imperium Gaukma, Kartokahati Samepo. Atastroas Atsels, Daifu Imereti Samepo. Atastroas Otstarvatels, Guris. Atastroas Ormotsta Texmatels, Samegrelosuanetis. Atastroas Samutstahutels, Abkhazetis Samtaroevi. Abkhazetis Daprovit Imperium Darsula, Sakartvelos Okupatsia. Atastroas Otstaetitlis, Otstahuti Teberwani. Damoukidebeli Sakartvelo. Imperium ისევ დაიპყრო. 1924 წელი. დამოუკიდებლობისათვის მებრძოლი ათასობით პატრიოტი დახვრიტეს. 1999 წლის 9 აპრილი. თბილისში, თავისუფლების მოედანზე, საბჭოთა დამსჯელმა რაზმმა 21 მშვიდობიანი დემონსტრანტი მოკლა. Imperium დაიწყო საქართველოს ხელახალი ოკუპაცია. რუსეთმა 1992 წელს სამაჩაბლოს, ხოლო 1993 წელს აფხაზეთის ოკუპაცია მოახდინა. 2008 წელს რუსეთმა ოკუპირებული რეგიონები დამოუკიდებელ სახელმწიფოებად გამოაცხადა. 200 წლის განმავლობაში საქართველომ რუსეთის იმპერიის წინააღმდეგ 8 ომი გადაიხადა. გახსოვდეს, შენი ისტორიაა.